შვიდება მეგობრებო. ცოტახნ შემოგიერთებით. ალბათ თქვენს გაინტერესებთ ჩემი აზრი ამ ადამიანზე, ხომ? გიორგი გოგიშვილი. საინტერესო დარიგებებს იძლევა თითქოს. ხო, არ წაშალდებიო, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ რამდენიმე მის ვიდეოს მოვუსმინე და ადამიანი დედიკო ერთი წუთი არ დააჭირო. ადამიანი პირდაპირ იმისკენ მოგვიწოდებს, რომ ჩვენ ვიყოთ დროის მონები. თუმცა პირიქით გვეუბნება, რომ თითქოს და დროის მონება მონობიდან გვიხსნის, მაგრამ ასეთი დაკვირვება არის, რომ როდესაც შენ ადამიანი გირჩევს ბანკიდან გამოიტანო ვალები, ასჯერ კი არ დაფიქრდე, ერთხელაც კი არ დაფიქრდე და უბრალოდ სივცხალში ჩახტე და ერთი მანქანის მაგივრად 10 ღირო თუ კი ერთჯერზე გამოგივიდა რაიმე კარგი ბიზნესი მანქანების, მაშინ შენ რაში გჭირდება ბევრი ფიქრი, პირდაპირ 10 მანქანა იყიდე, ამას გაძლევს ბანკი ამის საშუალებას. მეგობრებო, მოდი ერთი რაღაც მოკლედ ვთქვათ რა, თქვენ თუ გინდათ რომ გახდეთ ბანკის მონები, დროის მონები და მონები ამ ქვეყნის დაგებული მახეებისა, მიყევით გიორგის დარიგებებს. მე არაფერს არ გეტყვით სხვას, თუმცა ადამიანები, რომლებიც გამოვიდნენ დროდან, გამოვიდნენ ფულის მონობიდან და ფულზე კი აღარ ფიქრობენ, როგორც აი ეს კაცი 24 საათი, ეს გიორგი 24 საათი ფულზე ფიქრობს, არამედ ფიქრობენ სულიერ განვითარებაზე, ის ადამიანები გაიგებენ ახლა, რასაც საუბრობ. დანარჩენი თქვენ გადაწყვეტეთ. ეს ადამიანი არის საშიში.